ახლახანს ლიბერტი მევექსთან განახლებული მემორანდუმი გააფორმა და სიახლეებიც დაანონსა ჩვენამ სიახლეებს, რა თქმა უნდა, მაყურებელს აუცილებლად მოუყვებით. მემორანდუმის ფარგლებში გრძელდება პროექტი, რომლითაც ლიბერტის სოციალური ბარათის მფლობელები ევექსის 34 კლინიკაში მთელი საქართველოს მასშტაბით სპეციალური პირობებით სარგებლობენ. რამდენიმე დღეა 26 ივნისიდან დავაზუსტებ საზოგადოებამ კიდევ ერთი სიახლის შესახებ მიიღო ინფორმაცია. ასაკით პენსიონერი, ყველა ის ადამიანი, რომელიც სახელმწიფო პენსიის მიღები პირი ხდება, ლიბერტის ნებისმიერ ფილიალში კუთვნილ სოციალურ ბარათთან ერთად საჩუქრად ევექსის 150 ლარიან ვაუჩერს მიიღებს და ევექსის ნებისმიერ ფილიალში ერთჯერადი ვიზიტის დროს წინასწარ შერჩეული სამი სახის სამედიცინო მომსახურებით ისარგებლებს ევექსის ამ სასაჩუქრე ვაუჩერით. სარგებლობა შესაძლებელი იქნება მისი მიღებიდან 2 თვის განმავლობაში. დანარჩენი ყველა შეკითხვა ჩვენ შეგვიძლია უკვე სტუმრებთან და დეტალებზე ვისაუბრებთ უკვე სტუმრებთან ერთად. დარეჯან მალაღურაძე, ლიბერტის ლოიალობის განვითარების მიმართულების ხელმძღვანელი, შემოგვიერთა სტუმრა სტუდიაში და ასევე ნათია ილურიძე, ევექსის გაყიდვების დეპარტამენტის ხელმძღვანელი. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ეგამ პრინციპში უკვე ბევრი გვითხრა ახალ პროექტზე, მაგრამ ვიცით, რომ ლიბერტი წლებია უკვე ზრუნავს უფროს თაობაზე, წლებია თანამშრომლობს ამ მიმართულებით ევექსთან და ამ კონკრეტულ შემთხვევაში ეს პროექტი რას მოიცავს? მოგესალმებით, მივესალმებით მაყურებელს. უფროსი თაობის ადამიანებზე ზრუნვა ლიბერტის პრიორიტეტია და უკვე მრავალი წელია ლიბერტი ბანკში წარმატებით მიმდინარეობს სოციალური პროექტები, რომელიც ორიენტირებულია და მორგებულია სოციალური სარგოს მიღები ადამიანების საჭიროებებზე. ევექსთან 2020 წლის დასაწყისიდან თანამშრომლობთ და აღნიშნული თანამშრომლობის ფარგლებში სოციალური ბარათის მფლობელებს ვთავაზობთ განსაკუთრებულ შეთავაზებებს 50%-მდე ფასდაკლებას ამბულატორიულ და სტომატოლოგიურ სერვისებზე, მომსახურებებზე. აღსანიშნავია, რომ ამ თანამშრომლობის ფარგლებში მუდმივად ცდილობთ შევიტანოთ სიახლეები და სწორედ თანამშრომლობის საწყის ეტაპზე მხოლოდ სოციალურ ბარეთზე მოქმედებდა აღნიშნული შეთავაზება, შემდგომ დაემატა დამატებით შეთავაზებები უკვე პედაგოგებისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებისთვის, რომელსაც სარგო ლიბერტი ბანკში ერიცხებათ. როგორც აღნიშნეთ, ჩვენ წინა ამთვის დასაწყისში ხელი მოვაწერეთ ახალ მემორანდუმს, რომლის ფარგლებშიც განვაახლეთ პირობები და ყოველი ადამიანი, ის ვინც სახელმწიფო პენსიის მიღები ხდება, ლიბერტის 360 ფილიალში მთელი საქართველოს მასშტაბით მიიღებს სოციალურ ბარათთან ერთად 150 ლარიან სასაჩუქრო ვაუჩერს ევექსისგან. ასე იგი, ახლა ნათიასაც ვკითხოთ, მივიღეთ ეს ვაუჩერი, ნებისმიერმა პენსიონერმა მიიღო და წავიდა ევექსში. ახლა ამ 150 ლარში რაც ჩაეტევა, ნებისმიერ მომსახურებას შეუძლია აირჩიოს? რამე კონკრეტული სია არსებობს მათთვის? თუ აი როგორ უნდა გამოიყენოს ბარათი, ასე განგვიმარტოთ? მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და მადლობას გიხდით სტუდიაში მოწვევისთვის. გვიხარია, რომ ვაგრძელებთ ლიბერტისთან თანამშრომლობას და ევექსი გამოთქვავს მზაობას, რომ უფრო და უფრო გააღრმავოს ეს არაჩვეულებრივი პროექტი და სიახლეები შევთავაზოთ ჩვენს მომხმარებელს, რაზეც უკვე დაჯიმისაუბრა. ჩვენი დღევანდელი სიახლე, რომელიც წარმოადგენს 150 ლარიან სასაჩუქრე ვაუჩერს, მისი მთავარი მიზანი გახლავთ ხელის შეწყობა ჯანმრთელობის დროულ მონიტორინგზე. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამოცანა და სწორედ ამას ემსახურება. ჯანმრთელობის დროული მონიტორინგი დამეთანხმებით ყველა ასაკში ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა კრიტიკულად აუცილებელი და მნიშვნელოვანია საპენსიო ასაკის პირებისთვის. სწორედ ამიტომ ვაუჩერი მოიცავს რამოდენიმე მომსახურებას, რომელიც ამ მიზანს ემსახურება. ეს მომსახურებებია პირველ რიგში ოჯახის ექიმის კონსულტაცია, რომელიც გახლავთ ზოგადი პროფილის ექიმი, მის იგი ფლობს ინფორმაციას ნებისმიერ დაავადების შესახებ და ძალიან მნიშვნელოვანია კონსულტაციაზე მივიდეს არამხოლოდ ის ადამიანი, ვისაც უკვე სიმპტომი აქვს კონკრეტული დაავადების, არამედ ჯანმრთელი ადამიანი, რომ მოხდეს პრევენცია სხვადასხვა ჩეკაპი. კი ბატონო, დიახ, ჩეკაპი, არსებობს ჩეკაპ ლისტი, შემოწმება სამედიცინო შემოწმება, რომლის მიხედვითაც ექიმი ადგენს გეგმას პაციენტი, ჩვენთან მოსული პაციენტი ექიმისგან წაიღებს გეგმას, რა პერიოდულობით უნდა მოახდინოს ჯანმრთელობის მონიტორინგი, რომელ სპეციალისტს უნდა მიმართოს, რომელი ლაბორატორიული კვლევები უნდა ჩაიტაროს და ასე შემდეგ. ეს ხდება ამ ვაუჩერით? ამ ვაუჩერით, დიახ. პირველი ეს არის ოჯახის ექიმის კონსულტაცია, მეორე პუნქტი, რომელიც შესულია, ეს გახლავთ ექიმის სპეციალისტის ვიწრო პროფილის ექიმზე საუბარი, მაგალითად როგორიც არის დერმატოლოგი, ენდოკრინოლოგი, უროლოგი და ასე შემდეგ, რომელიც უკვე კონკრეტულ დაავადებებს და მესამე პუნქტი, ასევე ლაბორატორიული გამოკვლევა არის შესული ამ ვაუჩერში, რომელიც ან პაციენტის საკუთარი სურვილით განსაზღვრავს მის ჩატარების საჭიროებას, ან ოჯახის ექიმი დაეხმარება და გადაამისამართებს.
გარდა ამისა, ვაუჩერის მიღმა ნებისმიერი სერვისი, რომელიც დაჭირდება ჩვენს მომხმარებელს, როგორც უკვე ისაუბრა დაჯიმ, ჩვენ ვაგრძელებთ თანამშრომლობას და 50%-მდე ფასდაკლებას ვთავაზობთ სხვადასხვა მომსახურებებზე და ჩამოვთვლი რომელია ეს მომსახურებები. ეს გახლავთ 50%-იანი დაფინანსება კომპიუტერულ ტომოგრაფიაზე, ეს არის 30%-იანი დაფინანსება ექიმ სპეციალისტებთან კონსულტაციაზე და ლაბორატორიულ კვლევებზე და 20%-იანი დაფინანსება ეხოსკოპიურ კვლევებზე. დიდი მადლობა და დაჯისთან მექნება. შემდეგი კითხვა, დაჯი, აი როგორ ისარგებლებს სახელმწიფო სოციალური სარგოს მიმღები პირი ამ შეთავაზებით, ანუ მივადა ლიბერტის ტერმინალზე გადაიხდის თუ რამე სხვა ფორმა? მადლობა შეკითხვისთვის. სოციალური პროექტების ფარგლებში შეთავაზებებით სარგებლობის ერთადერთი პირობაა გადახდა განხორციელდეს ლიბერტის სოციალური ბარათით ლიბერტის ტერმინალზე. და სოციალური ბარათი უკვე ყველა ის ბარათია, რომელიც ამ ადამიანებს სარგოს მისაღებადაა. დიახ, ყველა სახელმწიფო ბარათი იგივე. არა მხოლოდ საპენსიო, ეს არის სოციალური, სახელმწიფო სოციალური სარგოს მიმღები ყველა ადამიანისთვის არის ერთი ტიპის ბარათი, რომელსაც იღებს მომხმარებელი ლიბერტი ბანკში და მათ შორის ჩვენი მომხმარებლების გარკვეული ნაწილი არის უფროსი თაობის ადამიანები, რომლებსაც ასევე იგივე ბარათი სარგებლობენ. კი ბატონო, და სანამ დაგემშვიდობებით რომ მოვასწროთ ასევე ლოიალობის სტრატეგიაზეც, ასე თქვა და ხედვაზე, რომ გვითხრათ როგორია, ასე თქვა თქვენი მხრიდან და როგორ წარმოგიდგენიათ ამ ყოველფრის კიდევ უფრო განვითარება და გაფართოება. ლიბერტი ქვეყანაში ერთ-ერთი უმსხვილესი ფინანსური ინსტიტუტია, რომელიც 1.7 მილიონზე მეტ მომხმარებელს ემსახურება, მათ შორის უფროსი თაობის ადამიანებს, მათზე ზრუნვა ლიბერტის გამოკვეთილი პრიორიტეტია. რაც შეეხება ლოიალობის სტრატეგიას, სოციალური პროექტების განვითარების ხედვა და მიმართ თულება პროექტში დაინტეგრიროს ისეთი პირველადი საჭიროების კომპანიები, კატეგორიის კომპანიები, რომლებთან ერთადაც შეუძლებთ შევთავაზოთ მომხმარებლებს კიდევ უფრო მრავალფეროვანი შეთავაზებები. მე მადლობა მინდა გადავუხადო OEX პარტნიორობისთვის, რადგან ჩვენი ეს პერიოდი, თანამშრომლობის პერიოდი საკმაოდ წარმატებული და ასე ვთქვათ, გრძელვადიან მიზნებზე არის დაფუძნებული. ძალიან დიდი მადლობა და მოდით შევაჯამოთ ახლა ჩვენი საუბარი. ლიბერტისა და ERX-ის ერთობლივი პროექტი ყოველწლიურად იხვეწება და ლიბერტის სოციალური ბარათის მომხმარებლებს თავაზობს განსაკუთრებულ ფასდაკლებებს და ახალ შეთავაზებებს. პროექტის დასაწყისში ფასდაკლების პირობებით ხოლმე სოციალური ბარათის მფლობელები სარგებლობდნენ. შემდგომ ეტაპზე პროექტში ლიბერტის სახელფასო ბარათებით მოსარგებლე პედაგოგები და შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებიც ჩაერთდნენ. ამაზე ჩვენ ვისაუბრეთ. ERX-ის ყველა კლინიკაში დღეისათვის ლიბერტისთან ერთობლივი პროექტის ფარგლებში სოციალური სარგოს მიმღები პირებისათვის, მათ შორის სახელმწიფო პენსიის ბენეფიციართათვის, კვლავ ძალაში რჩება არსებული ფასდაკლების სქემა, როგორც ამბულატორულ, ფოტიში ასე, გამომილი და მეგრული, ასევე სტომატოლოგიურ სერვისებს. ესე იგი სამეგრელოსა და მთელ საქართველოში შენქცონი დნია ყველაფერი ლიბერტიზე. კი, გამოვიდა ასე, მოვემზადე განსაკუთრებით. დიდი მადლობა. გაგვახალისე გადაწყვეტილებაში. დიდი მადლობა შემოგვიმშვიდობა. წარმატებები.